ვისაუბრებთ ბოლო დღეების ყველაზე აქტუალურ თემაზე, პროცესებზე, რომელიც განვითარდა ბათუმში. ჩვენი სტუმარი იქნება რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ხათუნა სამნიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. უპირველეს ყოვლისა ძალიან საინტერესოა თქვენი და თქვენი პარტიის, ასე ვთქვათ, პოზიცია და ვერსია იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა ბათუმში. ეს რეგიონი თქვენთვის ძალიან ახლობელია, შესაბამისად იქაურ ვითარებას ძალიან კარგად იცნობთ. რამ გამოიწვია ის პროცესები, რაც ჩვენ ყველამ ერთად ვნახეთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბათუმი და თავდაჭერა არამხოლოდ პარტიულად არის ახლო ჩემთვის, მე თავად ბათუმელი ვარ და ამიტომ იქ მიმდინარე პროცესებს ძალიან ყურადღებით ვადევნებ თვალყურს. გუშინ განვითარებული მოვლენების გუშინ წინ, როდესაც როგორც კი დაიწყო არეულობა და აქცია, მაშინ ჩანდა, იქიდან გამომდე რამდენად სწრაფად მოხდა ხალხის მობილიზება და რა შეძახილებით ის მომდა თავიდანვე, აი პირველსავე წუთებში, როდესაც შეიგრება ხალხი, უკვე ჩანდა, რომ ეს პროცესი იყო მართული, ორგანიზებული და არავითარ შემთხვევაში სპონტანური. რა მოხდა თავად იმ მომენტში, როდესაც პატრულის თანამშრომელი და მოქალაქეს შორის მოხდა შელაპარაკება, ნაწილი ამბობს, რომ მოხდა ფიზიკური დაპირისპირებაც, სიტყვერის შეურაცხყოფა, ნაწილი ამბობს, რომ თავად მოქალაქე მიაყენა შეურაცხყოფა და მერე ჩასწვეს მანქანაში ძალის გამოყენებით მოქალაქე. ამაზე საუბარი ძალიან რთულია, ეს არის შესწავლის საკითხი და ძალიან სწრაფად უნდა დაწყებულიყო გამოძიება და უნდა ვიცოდეთ ძალიან მალე რა მოხდა სინამდვილეში, მაგრამ იქ გაშხერებული მთავარი ბრალდება, რის გამოც აირია სიტუაცია, ხალხი შეიკრიბა და დაიწყო მუქარები და პირველი მოთხოვნა იყო გადადგეს პატრულის უფროსი საპატრულოს ხელმძღვანელი, იყო ის, რომ ის მოიხსენებს ადგილობრივ მოქალაქეებს როგორც თათრებს. იცით, რომ ეს არის ძალიან ძიმე, რა ვიცი, ტკნინობითი ფორმა, რითაც შეიძლება მიმართო ადგილზე ადგილობრივ მოსახლეობას და ისმოდა ისეთი ფრაზები, როგორც არა აჭარა აჭარლებს, აი სრულიად იმდროინდელი ფრაზეოლოგია, მათ შორის ეს თათრებით მოხსენება, რომელიც უკავშირდება ასლან აბაშიძეს 90-იან წლებს და იმ პერიოდში მეთოდებს, რომელსაც იყენებდა სპეცსამსახური სწორედ ასეთი ტიპის არეულობის მოსაწყობად, როდესაც ემოციებზე უნდა ეთამაშა. თქვენ ახსენეთ, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ იყო სპონტანური, ეს იყო მართული. აქ ლოგიკურად შემდეგი შეკითხვა იბადება, ვის მიერ იყო ეს მართული? როდესაც არეულობა დაიწყო და პირველი საჯარო კომენტარი გავაკეთეთ, ძალიან რთული იყო, რა თქმა უნდა, რამდენიმე წუთში ესე მტკიცებით ფორმაში თქვა, რომ ეს არის მართული პროცესი. მე გამოვთქვი, ვარაუდი, რომ ეს ძალიან გავდა მართულ პროცესს, იქიდან გამომდინარე, რაც გვინახავს 90-იან წლებში ასლან აბაშიძის მმართველობის დროს და ზოგადად რას უკავშირდება, რა ისტორიას აქვს აჭარას ამ თვალსაზრისით. ამიტომ გავდა მართულს, თუმცა მერე რა მოვლენების განვითარდა, მე დამიდასტურდა და ეს მოსაზრება და დღეს შემიძლია მტკიცებით ვთქვა, რომ ეს იყო მართული პროცესი. ფრაზა, რომლის გამოც ატყდა, ასე ვთქვათ, ეს დაპირისპირება უფრო ძაფრი გახდა და ძალადობაში გადაიზარდა, იყო პატრულის ხელმძღვანელი გვეძახის თათრებს, პატრული გვეძახი ეს თათრებს შეურაცხყოფას გვაყენებს ადგილობრივ მოსახლეობას. და თქვეს, რომ აი სწორედ იმ ინციდენტის დროს, როდესაც პატრულმა დააჯარიმა მოქალაქე და არეულობა დაიწყო, მოვიდა თავად პატრულის უფროსი და იქ იმ მოქალაქეების თვალწინ დაუძახა მათ ადგილობრივ მოსახლეობას თქვე თათრებო. ანუ ეს იყო პირველი ინფორმაცია, რამაც გამიჩინა ასევე ჭვიდა დღეს ეს ფაქტია, რომ ასეა, რომ იქ კი არ თქვა ვინმე ეს ფრაზა, არამედ ამ ფრაზის თაობაზე, რომ ამას ამბობს პატრულის უფროსი გაცილებით ადრე, რამდენიმე დღით ადრე, გავრცელებული იყო როგორც სოციალურ ქცევებში, ასევე მოსახლეობაში სხვადასხვა მეთოდებით. ვიდრე ჩვენ კიდევ უფრო განვავრცობთ თემას და ვიტყვით ასეთ პროცესებს, რა ხიფათი შეიძლება ჰქონდეს მთლიანად სახელმწიფოსთვის, მანამდე მინდა უფრო კონკრეტიკაში წავიდეთ. ანუ თქვენ განიხილავთ ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, შიდა სახელისუფლებო ბრძოლის კონტექსტში, თუ განიხილავთ, ასე ვთქვათ, გარეშე ძალების მიერ, სპეცსამსახურების მიერ დაგეგმილ რაიმე პროვოკაციად? რასაც მე ვსაუბრობ, ეს არის ვერსია, ვარაუდი, რასაც რამდენიმე ისეთი ჩანს, რომ შესაძლოა ამასთან ჰქონდეს საქმე.
ბუნებრივია ამ შიდა დაპირისპირებას, მე ამას უფრო ვარქო შიდა ძალოვან სტრუქტურებში ძალოუფლების გადანაწილება შიდა დაპირისპირებები, ამის გამოყენება შეუძლია ნებისმიერ ძალას და იქ უკვე ბევრი ინტერესი გამოჩნდა, როდესაც ის სიტუაცია უფრო დაიძაბა და შევიდა იმ ფაზაში, როცა ვანდალიზმს ხედავდით და ხელისუფლება საერთოდ არაფერს არ აკეთებდა, დამალული იყო რამდენიმე საათის მანძილზე. ბუნებრივია შეიძლება გამოიყენოს ყველამ, გარეძალებმა და ვიცით როგორი რეგიონია აჭარა, საზღვარი, საზღვრები, უამრავი ინტერესი იკვეთება ადგილზე და ბუნებრივია ასეთი არეულობა ყველამ შეიძლება გამოიყენოს და ამაშია სწორედ ხელისუფლების, დღევანდელი ხელისუფლების უსუსურობა და უუნარობა, როცა ის ვერ იაზრებს, რამდენად ხიფათის შემცველია ამ ტიპის განცხადებები, როცა ისმის ტელევიზიით რამდენიმე საათი და ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. პირველი რაც ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა და არ გააკეთა, იყო არა იმ ინციდენტის ირგულივ განცხადება იქნებოდა მოქმედება, იმიტომ რომ ეს იყო გამოძიების საკითხი და უკვე უამრავის მოწმე სხვადასხვა ვერსიას საუბრობდა, არამედ პირველ რიგში უნდა აღეკვეთა ხალხს შორის ეს დაპირისპირება ამ მოტივით, რომ აი აჭარლებს თავი დაგვანებს, შეურაცხყოფას ნუ გვაყენეთ აჭარლებს ადგილზე და ამაზე არაფერი რეაგირება არ გააკეთა ხელისუფლება, მან მიუშვა ეს პროცესი, დააკავა მხოლოდ ის მოქალაქე, რომელმაც დაარღვია კანონი და ამ იზოლირებით ჩათვალა, რომ საკითხი მოგვარდებოდა. გადაკეტა ქუჩები და დააკავა ეს ყველა, ვინც ჩხუბში იყო ჩართული და მორჩა. ამის შემდეგ ბუნებრივია ეს ემოცია, რომელზეც თამაშობს ორგანიზატორი, ამ ინსპირატორი ამ პროცესის და მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ სპეცსამსახურებიდან ინსპირირებული, ძალიან გავს ამ ხელწერას, რომ კარგად გვახსოვს 90-იან წლებში, მათ შორის რესპუბლიკელების წინა და ეს იყო ერთ-ერთი მეთოდი, რომ რაღაცა პატივს არ ჩვენივე ქვეყნის სპეცსამსახურებს მოთამაშე. აი ვინ რა მოიგო ამ პროცესიდან? მოდით მიუყვეთ თავიდან, ხო? მარტივად მოუყვეთ. კი ბატონო, აი საფუძველი ამ ყველაფრის, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. განხორციელდა საკადრო ცვლილებები, ხო, რაც ისმოდა თქვათ ამ უკმაყოფილო ადამიანების მხრიდან, რომ შიდა ქართლიდან გადმოყვანილი საპატრულოს წარმომადგენლები, ანუ როტაცია, რომელიც მოხდა, ეს გახდა პრობლემა თქვენი აზრით? ამ საკადრო ცვლილებამ გამოიწვია რაღაც ინტერესთა კონფლიქტი აჭარის რეგიონში და ამას უწოდებთ მართულ პროცესს იმ ადამიანებს, რომლებიც ამას აპროტესტებდნენ? როდესაც მოხდა ორი თვის წინ, როგორც ვიცი, ორი თვე არ არის გასული, რაც დაინიშნა ახალი ხელმძღვანელი საპატრულო სამართლოს, არ მოხდა ამასთან დაკავშირებით არავითარი კომუნიკაცია ადგილობრივ ხელისუფლებასთან და არც კონსულტაცია. ეს ჩვეულებრივ არის შეჩერება ჩვენი ხელისუფლებისა, ძალიან ხშირად არ ხდება ამ ტიპის კომუნიკაცია, მათ შორის არც მთავრობის თავმჯდომარის დანიშნვის დროს მომხდარა რაიმე ტიპის კომუნიკაცია ადგილზე, როგორც ხაბაძის დროს იყო, ეს ასევე პატარაძის დანიშნვის დროს. ეს არის ზოგადად ჩვენი ხელისუფლების პრობლემა, რომ მას არ შეუძლია დიალოგი სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან, პოლიტიკურ სპექტრთან და ადგილობრივ მოსახლეობასთან. როგორც კი დაინიშნა საპატრულოს ხელმძღვანელი, რესპუბლიკელებმა საკრებულოში მოითხოვეს ბათუმში, რომ შევხვდეთ ახალ კადრს, გავისაუბროთ, ანუ გაუზიაროთ მას ჩვენი მოსაზრებები ოპოზიციამ და პოზიციამ და შემდეგ მედია საშუალებებით ან სხვა ტიპის სხვა საშუალებებით წარუდგინოთ ის აჭარის მოსახლეობას, საზოგადოებას, ვინც დაინტერესებულია ბუნებრივია, ბევრი ადამიანები საინტერესოს ვინ არის პატრულის ხელმძღვანელი და რა არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ ერთ-ერთი რაც დაისახა მიზნად ახალმა ხელმძღვანელმა იყო რომ გამკაცრება კანონის და საცობების და ასე შემდეგ ამ თვალსაზრისით მოწესრიგება ქალაქის. მე ვიცი ბევრი მოქალაქისგან ბათუმში ბათუმელებისგან, რომ მოწესრიგდა ქუჩებში მოძრაობა, ხდება უფრო ოპერატიულად დაჯერიმება თუ არასწორ ადგილას აღჩერებული მანქანა და ეს რაც გვესმოდა უკმაყოფილება, ეს დადებითი კონტექსტით თაც მომისმენია, რომ პირიქით გაუმჯობესდა მოძრაობა და ხომ არა ამ ყველაფერს აი მე კიდევ სხვა სოციალური საფუძვლები, იმიტომ რომ ჩვენ რა პროცესებს ვიხილეთ, აი მე თვალყურს ვადევნებ და თქვენც რამდენი წელია საქართველოში საპროტესტო აქციებს, ასეთი ფორმა მე არ მახსოვს საპროტესტო აქციის, დამწვარი მანქანები აქციაზე ჩვენ არ გვახსოვს. რა თქმა უნდა, ამას აქვს სოციალური ნაწილი და მე შეიძლება ამაზეც ვისაუბროთ, ეს არ არის მხოლოდ ეს, როდესაც უკვე გაექცათ ეს პროცესი, როგორც მართული პროცესი და ვეღარ მართეს
холод машин უკვე ამოვიდა ზედაპირზე ყველა პრობლემა რომელიც დაგროვილი ადგილზე და ყველა სოციალური საკითხი რომელიც შეიძლება ძალიან მწვავე დგას უკვე აჭარაში მაგრამ თავარი დაპირისპირება რით საიდანაც დაიწყო ესეც ეს არის ინფორმაცია რომელიც მე მაქვს და ამასაც ჟურნალისტური გამოძიება ჭირდება ასე ვიტყოდი იყო რომ პატრულის ახალმა ხელმძღვანელმა ჩამოიშორა ყველა ეს პრივილეგირებული ადგილობრივი მოხელე რომელიც აქამდე ძალიან სასაცილო პირობებში კარგად ცნობდა თავს და მან დააკავა სუსის თანამშრომლის ნათესავი იარაღის უკანონო ტარების გამო არის ესეთი მაქვს ესეთი ინფორმაცია, რითაც გამოიწვია უკმაყოფილება და არ მიჩქმალა საქმე. გამოიწვია სუსის მხრიდან სერიოზული უკმაყოფილება, დაიწყო დაპირისპირება პოლიციასა და სუს შორის და ეს იყო ერთ-ერთი საშუალება, რომ ძალიან გავს სუსის მეთოდებს, როცა დაიწყეს აგორება მის წინააღმდეგ კამპანიის. კამპანია გულისხმობდა და ეს ძალიან ნაცნობი კამპანია, იმიტომ რომ პოლიტიკოსების წინააღმდეგაც ბევრჯერ ყოფილა ასეთი კამპანია აგორებული, დაიწყეს გავრცელება ინფორმაციის, იმიტომ ისე გავრცელება ეს ინფორმაცია და რომ კითხოთ სად თქვა, ვინ თქვა, ფაქტი მიხარ შეუძლებელია რომ თავად რესპონდენტები ამბობენ რომ აი გავიგონე ვიღაცის ნათქვამი. ძალიან გავს იმ პროცესს, როდესაც რესპუბლიკელების წინააღმდეგ იმართებოდა სწორედ ასეთი კამპანია, რომ აი რესპუბლიკელების წინააღმდეგ არიან აჭარლების და აი ზუსტად იგივე თემატიკა თათრები, რომელიღაცა ლიდერმა უწოდა აჭარლებს თათრები და არ არსებობს არაფერი ფაქტი ამის და დღესაც კი არ არის ხან ზოგჯერ აი შეხვედრების დროს გამ აი ძველი თაობის ადამიანებს ბათუმში ეს კითხვა დღესაც კი აქვთ მართალია თუ არა ეს მასში რომ რასაც ამბობენ ეს ინფორმაცია გავრცელდა როგორც კი მიახსენე რაღაც კრიტიკულ სხვარს რომ ყველა ბევრმა ადამიანმა უკვე ეცოდა მათ შორის აი სოციალური პრობლემები ვისაც აქვს ვისთვისაც ძალიან ძიმეა დღევანდელი ვითარება რამ მდგომარეობაში ცხოვრობენ მათზე განსაკუთრებით იმოქმედეს ალბათ ეს კარგად გამოსდის სპეცსამსახურებს და როგორც კი იყო შესაძლებელი უკვე ამ ნაპერწკალით უკვე ჩვენ რეკლამის დრო მოგვესწრო თქვენ ნაწილობრივ შეეხეთ ხელისუფლება როგორ მოქმედებს და ამ კრიტიკულ ვითარებაში და მე მინდა სწორედ ეს თემა განვაგრძოთ რეკლამის შემდეგ ხელისუფლების კმედებებზე. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ბათუმში განვითარებულ პროცესებზე საუბრობთ, ხათუნა სამნიძეა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ხელისუფლების მოქმედებები 11-12 მარტის ღამეს. რა უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას და რა არ გააკეთა მან თქვენი აზრით? პირველ რიგში რაც ხელისუფლებას უნდა გაეკეთებინა და ყველა მხრიდან ისმოდა ეს მოწოდება ვინც კი ჩართული იყო ამ პროცესის ასე თქვა შეფასებით ანალიზით რომ პირველ რიგში საჭირო იყო ამ პირველი არეულობის წუთებში ამ აქციის შეჩერება მისვლა ხალხთან და გააზრება რომ თუ მოწოდებებში ისმის იმ ტიპის მოწოდებები რომელიც შესაძლოა და ასეც გამოჩნდა რომ არის ორგანიზებული და მართული პირველ რიგში ეს უნდა დაესრულებინა ხელისუფლებას და ეს უნდა მოეგვარებინა. ამ კი ეს პროცესი მიუშვა დაჭერით და ამ ქალაქის იზოლირებით კიდე უფრო აგრესიული გახადა მიცასაბაბი ამ შეკრებილ მოსახლეობას, რომელიც უკვე სამართლოს წინ გადაინაცვლა და დაიწყო უფრო მეტი აგრესია, უფრო მეტი ძალადობა და აქაც კი ხელისუფლება ჯერ არ იყო მობილიზებული, ძალიან ბევრი რამდენიმე საათი დაჭერდათ. რომ გამოჩენილიყო ჯერ ადგილობრივი თავრობის ხელმძღვანელი არ იყო საქართველოში, მაგრამ უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გამოჩნდა ძალიან გვიან, სანამ ხელისუფლების წარმომადგენლები გამოჩნდნენ აქციაზე, მანამ ჩვენ დავინახეთ ნაციონალური მოძრაობის უმაღლესი საბჭოს წევრები და ფრაქციის ხელმძღვანელები. ანუ ისინი უკვე იყვნენ აქციაზე, მაშინ როცა ხელისუფლებას არავითარი მოქმედება არ ქონდა გაკეთებული და ძალიან ცუდია, რომ ამ პროცესში ნაციონალურმა თემაში ძალიან ცუდი როლი იმ თვალსაზრისით, რომ ვერ გაიაზრეს რა პროცესთან გონდათ საქმე და პირველსავე წუთებში ჩანდა მათი წარმომადგენლები, როგორ მოუწოდებდნენ აქტივისტებს უფრო მეტი აქტიურობისთვის, აქციის მონაწილეებს აქტიურობისკენ და შედიოდნენ კომუნიკაციაში სამართალდამცავებთან რომლებიც იქ იდგნენ და უნდა ნუასრულებთ ბრძანებას, გადმოდით ჩვენ სხარეს და ასე შემდეგ. აქეზებდნენ ერთგვარად, ეს იყო შეცდომა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და რადგან მე ამას ამიტომ უკავშირებ, რომ პირველსავე წუთებში თუ შესაძლებელი იყო რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ იქ და პირიქით ცუდ როლს თამაშობდნენ,
რატომ არ შეიძლებოდა რომ ხელისუფლების მაღალჩინოსნები, პოლიტიკოსები, მთავრობის თავმჯდომარის მოადგილე, მთავრობის წევრები უკვე მისულიყვნენ ამ დასაწყისშივე ამ აქციაზე და ხელი შეეწყოთ იმისთვის რომ ხალხთან დიალოგი დაესრულებინათ ეს ადგილი. აი თქვენ უშუალოდ ბათუმში რაც ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამაზე გამახვილეთ ყურადღება რა სიტყვით იმაზე რომ იმავე საღამოს ამ პარტიამ აქცია და ანონსა პრაქტიკულად დაიწყო ამისთვის მზადება, შემდეგ მეორე დღეს უკვე გადადო ეს აქცია, მაგრამ იმ საღამოს ამას ჰქონდა ალბათ თავისი კონტექსტი და მნიშვნელობა. პირველსავე საათებში, რაც 11 იყო საათი, როცა დაიწყო ეს აქცია და გამოჩნდა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე, რომელიც მოუწოდებდა მონაწილეებს მეტი აქტიურობისკენ, მაშინვე მოუწოდა მე პირადად ნაციონალური მოძრაობის რა ადგილობრივი მისი წარმომადგენლები თავი შეეკავებინათ ამ პროცესისგან, მაგრამ სამწუხაროდ მოგვიანებით უკვე დავინახეთ სოლიდარობა, დავინახეთ აქციების დაანონსება. პირველი აქცია შეიკრიბა, რა თქმა უნდა, რამდენიმე ადამიანი იყო, მაგრამ მაინც ქუთაისში და მოისმინა ესეთი ფრაზა სოლიდარობა აჭარელ ძმებს. მოგვიანებით უფრო ვაშალომიძე ჩაერთო, რომელმაც დაანონსა უკვე დრო. ნახეთ უკვე პარლამენტის წინ შეკრებილი ნაციონალური მოძრაობის წევრები. ეხლა ფუნებრივია უკვე არ ღირს ამაზე ლაპარაკი თვალსაზრისით, რომ ეს მათ გაიაზრეს ეს პროცესი და გააუქმეს საკუთარი აქცია, მაგრამ ამით ძალიან კარგი საშუალება მისცეს ქართულ ოცნებას, რომ ესაუბრა სწორედ იმ რიტორიკით, რაც გვესმის ახალ ქართული ოცნებიდან, იმის ნაცვლად, რომ გამოძიებაზე აკეთებდნენ აქცენტს, იმის ნაცვლად, რომ რეალურ მიზეზებზე იყოს საუბარი, ჩვენ გვესმის ისევ თითის გაშვერა ნაციონალური მოძრაობისკენ, ამის საშუალება მისცა თავად ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე, რადგან ის აძლევს იმის საშუალებას სწორედ პოლიტიკურ ძალას, თვითონ ხელისუფლება პასუხისმგებელი იმაზე, რომ პოლიტიკურ ძალას შეუძლია რაიმე ტიპის არეულობა ან აქცია გამოიყენოს სათავისთვის. იმიტომ რომ ეს ამას ჰქონდა ადგილი. ორგანიზატორები არ არიან ნაციონალური მოძრაობა, თუმცა უკვე ქართული ოცნება ამბობს, რომ ორგანიზატორი თავად ნაციონალური მოძრაობა იყოს, იმიტომ რომ ადვილია ასეთი ტიპის გაშვერა, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა თავის მხრივ აძლევს ამის საბავს სწორედ, რომ უკვე ასე თქვას ქართული მოძრაობა. ეს არის ისევ თქვენ ფიქრობთ, რომ რეალური მიზეზები, რაც თქვენ დაასახელეთ და რა ვერსიები თქვენ გაქვთ, შესაძლოა ხელისუფლება ამაზე აღარც კი ილაპარაკოს? ხელისუფლება მაქსიმალურად ეცდება, რომ შიდა დაპირისპირება არ გამოიტანოს სააშკარაოზე, მაქსიმალურად უკვე ჩანს. ხელისუფლების მაღალჩინოსნები გამოძიებაზე კი არ ლაპარაკობენ. პირდაპირ ლაპარაკობენ ძის უთხრიან ხელისუფლებას ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა ნაციონალური მოძრაობას გულისხმობენ. რა მოიტანს ეს მოწოდებები, რა მოგვიწოდებენ ხალხს, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ, ჩვენ მივიღოთ ზომები, ხელისუფლება უნდა მიიღოს ზომები, ხელისუფლება უნდა იყოს იმ სიმაღლეზე, რომ არცეთ პოლიტიკურ ძალას არ ქონდეს საშუალება, არცეთი არეულობის, სოციალური დაპირისპირება იქნება ეს თუ რა შიდა დაპირისპირების გამო უკვე გაღვივებული სხვა ტიპის კონფლიქტი. ამის საშუალება არ უნდა მისცეს ხელისუფლებამ, თუ ის შესაბამის სიმაღლეზეა არცეთ პოლიტიკურ ძალას. და ასეთი დაპირისპირების შემდეგ, როცა ის ხელს იშორს, ეს არის კიდევ ერთხელ იმ წლის ხაზზე აგებული პოლიტიკის გაგრძელება, რაცაც ხედავთ 2016 წელს გაიმეორეს 2012 წელი, როცა მთელი არჩევნები იყო ორი პოლიტიკური ძალა, ხო, ნაციონალური მოძრაობა იმუქრებოდა, აქედან ოცნება იმუქრებოდა. იგი ზუსტად იგივე პოლიტიკა დღეს თუ გადახედავთ ქართული ოცნების პარლამენტარების მესიჯებს, ისევ ტრის ხატი ბათუმიდან იმიტომ დაიწყო, დღეს ამ წუთებში წავიკითხე, ბათუმიდან იმიტომ დაიწყო არეულობა, რომ იქ ადვილად შემოვა მიშა სააკაშვილი და ბათუმიდან დაიწყებს ის თავის მოქმედებას. ანუ ისევ ქართული ოცნება ცდილობს ტრის ხატზე აგოს მთელი მისი პოლიტიკა, ყველაფერი რაც კი ქვეყანაში პრობლემა ხდება და უამრავი პრობლემაა, ხო, ხედავთ რამდენი დღე არ არის რომ პრობლემა არ, რაღაც პრობლემა არ აგორდეს და არ მოგვიწიოს ამაზე მუდმივად საუბარი. ხელისუფლება ცდილობს ისევ ტრის ხაზზე აგოს მთელი პოლიტიკა, ყველაფერი შეიძლება. ამან იმუშავა 12-ში, ამან იმუშავა 2016-ში არჩევნებზე ძალიან კარგად და მე ვფიქრობ, რომ უკვე კარგად ჩანს, რასაც აკეთებს ქართული ოცნება და ჩვენ, რა ვიცი, სამოქალაქო საზოგადოება, მედია, პოლიტიკური სპექტრი უნდა ვიყოთ სწორედ ისე ფხიზლად, რომ საზოგადოებას აუხსნათ, რა თამაშს თამაშობს ქართული ოცნება. ამ პროცესმა აჩვენა კარგად, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა დარჩნენ მარტო. ისინი იყვნენ, ასე ვთქვათ, იზოლირებული მთელი პოლიტიკური სპექტრის სხვა პოლიტიკური პარტიების
დამოკიდებულებისგან ამ მთელს პროცესზე. მხოლოდ ეს ორი პარტია აბრალებდა ერთმანეთს მთელი ამ პროცესის მანძილზე, ასე ერთგვარი ჰქონდათ, მათ ერთმანეთის სჭირდებათ. ისინი ურთიერთსარგებელზე აგებული პოლიტიკით ცდილობენ საკუთარი თავის გაძლიერებას. ეს მათ მოახერხეს 2016-ში და ბუნებრივია ამას ეცდება ორივე ძალა ეხლა თვითმმართველობის არჩევნებისთვის. საყოველთაო არჩევნებია მთელს ქვეყანაში 2017 ოქტომბერს ბევრი დრო არ არის დარჩენილი და ბუნებრივია ორივე ძალა ეცდება ისევ, რომ ტრის ხატზე ერთმანეთის შიშით ააგოს მთელი კამპანია და ეცადნენ, რომ არც ერთი სხვა პოლიტიკური პარტია არ გამოჩნდება. გასაგებია, აი ყველა დიდ თუ მცირე კრიზისს აქვს თავისი ესეთ ჩვენებები, რომელსაც ტოვებს. ის ან ასუსტებს ხელისუფლებას, ან არის კრიზისები, რომელიც აძლიერებს კიდევაც, ხანდახან ასეც ხდება, ხომ? ამ მოვლენებმა, რაც ბათუმში განვითარდა, თქვენი აზრით ხელისუფლება დააზარალა? ამ მოვლენებმა ბათუმში აჩვენა, რომ ხელისუფლება კრიზისულ ვითარებაში არის სრულიად უუნარო. მას დაჭირდა 12 საათი რომ მიიღო ზომები, იმიტომ რომ დილის 8 საათამდე მას არ მიუღია ესეთ გააზრებული დაგიგმილი ზომები, იმიტომ რომ ვისა 8 ის ნახევარი იყო დილის თორსები, როცა დაიწყო ოპერაცია, რომ დაესრულებინა ვანდალიზმი. ჩვენ გვაყურებდნენ, მთელი საქართველო უყურებდა, როგორ ანგრევდნენ, წვავდნენ, ანადგურებდნენ ცირე ჯგუფები ბათუმს და არ ჩანდა ხელისუფლება საერთოდ. ხანძარი იყო მანქანაში, რომ ნებისმიერთოს აფეთქებული იყო, არავითარი უსაფრთხოება მოსახლეობის არ იყო უზრუნველყოფილი და ხელისუფლება იყო დამალული ამ პროცესში. 6 საათი დაჭირდა შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ საერთოდ რეაგირება მოეხდინა და განცხადება გაეკეთებინა, ისევე როგორც პრემიერ-მინისტრს. რა უნდა ეკნათ ამ აქციასთან დაკავშირებით? შეიძლებოდა რომ კიდე უფრო გაემწვავებინა აქ სამართალდამცავების ჩარევას. თქვენ იცით, რომ ამ პარტიაში, რომელიც მართავს დღეს საქართველოს, არის ხალხი, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს საპროტესტო აქციებში მონაწილეობის და ისინი სულ ერიდებიან იმას, რომ აი რომელიმე აქციის დაშლაზე არ იყოს, ასე ვთქვათ, მიბმული მათი სახელი და გვარი. მათ ერთმანეთში დაშლა და დარბევა. და ეს კიდევ დაკავშირებულია იმ კომპლექსებთან, რომელიც დღეს ქართულ ოცნებას აქვს ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში. და მე მგონი ვერ იაზრებენ და ვერ გაიაზრეს ამდენი წლის მერე, რომ ისინი არიან ხელისუფლებაში და მათი ვალია, როდესაც პრობლემებია, როცა ხედავთ, რომ ვანდალიზმია პირდაპირ, ქალაქს ანადგურებენ, მათი ვალია ამ მომენტში იმოქმედონ. როგორ იმოქმედებენ, როგორ შეძლებენ, რომ ეს მუხტი ჩააქრონ, დაშალონ საპროტესტო აქცია და არა დაარბიონ, ეს არის სწორედ მათ უნარებზე დამოკიდებული. ხელისუფლებამ უნარი ვერ გამოიჩინა, რომ საათების მანძილზე არ გვეყურებინა ჩვენ ნგრევისთვის ქალაქის და ბოლოს, როდესაც უკვე მთლიანად განადგურდა, მიწყნარდა, დანგრეული იყო ყველაფერი, 4 მანქანა აფეთქებული, განადგურებული ირგვლივ ყველაფერი, ამის შემდეგ ჩაატარა სპეცოპერაცია. პირდაპირ ეთერში ჩვენ გვაქვს დღეს ეს უპირატესობა წინა წლებთან შედარებით, პირდაპირ ეთერში შეგვილია უყურათ ამ პროცესებს. პრინციპში სპეცრაზმა გააქცია, ანუ გაუშვა ყველა ის 1000 ადამიანია დაკავებული, როგორც ვიცი. 7-ია დაკავებული, დანარჩენი უკვე გაათავისუფლეს ადმინისტრაციული წესით. და იქ 100 ადამიანი იყო, ვინც ჩართული იყო პირდაპირ ამ ვანდალიზმში და პირდაპირ ეთერში უყურებდა. ესე იგი, არჩევანი დაუდგა ხელისუფლებას. ასე თქვენს ლოგიკას თუ გავყვებით, ესე იგი დაინგრეს ქალაქის, თქვათ, ეს ნაწილი, მაგრამ ჩვენ არ გქონდეს სახელი აქციის დამშლელის. ვერ დავშალეთ აქცია პროპორციული ძალის გამოყენებით. მათ შეეშინდათ, რომ ისინი ვერ შეძლებდნენ პროპორციული ძალის გამოყენებით, სათანადო ძალის გამოყენებით ამ აქციის დაშლას და არ დაბევას. და ეს მისცემდა ოპონენტებს საშუალებას, ეთქვა, ამის შეეშინდა თქვენი აზრით, რომ აი აქცია ამათაც დაარბიეს. ამის შეეშინდა. მათ ერთჩინათ, რომ ეს ყველაფერი განადგურებულიყო, ეყურებინათ მე რა თქვათ, რომ აი ჩვენ არაფერი არ დავაშავეთ და არ დავარბიეთ და ორი მთავარი მესეჯი აქვს მათ. და ამის საშუალება ერთი ხრი მიცა ნაციონალურ მოძრაობამ და მეორე მესეჯი მათ გათვალეს უკვე. პირველი, რომ ეს ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა, როგორც კი დაიწყო არეულობა, როგორც კი დაიბნა ხელისუფლება, იმიტომ რომ ის ძალიან უუნარო და დაბნეულია კრიზისების დროს და ვერ გაიგო რა ხდებოდა, იმიტომ ეს შიდა დაპირისპირება ბუნებრივი არ არის ხა ესეთი ადგილზე რაც დაიწყო და რაც უკვე ვეღარ მართეს, ბუნებრივია დააბნია ამ ხელისუფლება. პირველი, როგორც კი დაინახსო ნაციონალურ მოძრაობის
აქტივისტები იყვნენ ძირითადად აქციაზე, რომელმაც გადაწყვიტეს, რომ აქციის მონაწილეებთან დამდგარი იყვნენ და შეცდომა დაუშვეს იმის გამო, რომ ვერ გაიაზრეს რა პროცესი იყო ადგილზე. მათ გადაწყვიტეს, რომ ყველაფერი ეს გადაებარებინათ ნაციონალურ მოძრაობისთვის და ეთქოთ ეს ნაციონალური მოძრაობის არეულობა. ამის შემდეგ რაც უფრო დაიძაბებოდა ვითარება, რაც უფრო მეტი დანაშაული იქნებოდა ადგილზე მათთვის, უფრო გზავნილებში უფრო ადვილი სათქმელი, აი ეს არის ნაციონალური მოძრაობის მიერ გაკეთებული ვანდალიზმი. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები იყვნენ თურმე იქ, ვინც ეს გადაწყდა და დაწვა ყველაფერი და ასე შემდეგ. ეს პირველი მესეჯი და მეორე, ჩვენ არ გამოვიყენეთ ის ძალა, რომელსაც წინა ხელისუფლება იყენებდა და არბევდა და აბრაგინდოდა ციცხლი და დარბეული და თავგატეხილი ადამიანები. ეს არის მეორე მესეჯი, ჩვენ მოვიქეცით სწორად, მაშინ ჩავერიეთ, როდესაც ეს შესაძლებელი იყო და მშვიდობიანად დავშალეთ მომიტინგები. აღარ იყო იქ აქცია, მათ გაუშვეს აქციის მონაწილეები ისე, რომ საერთოდ არავის ეს სპეცოპერაციას არ დავარქვემდი მე, ისე ჩემი არა პროფესიონალური თვალით, რომ არ ვარ ამაში პროფესიონალი, რასაც პირდაპირ ეთერში ვყრობდი. ხელისუფლებამ გამოიყენა, ისევე როგორც ნაციონალურ მოძრაობამ გამოიყენა თავიდანვე ეს პროცესი. ნაციონალურ მოძრაობას უნდოდა აქციის გამოყენება სათავისოდ და გვიან გაიაზრა, რომ ეს იყო ანტისახელმწიფოებრივი, ხოლო ქართულად უნდა მიეცა საბაბი, რომ ეს გამოიყენებია საკუთარ მესიჯებში, რომ ეს ნაციონალური მოძრაობის დაგეგმილი აქცია. ისევ წრის საათზე აგებულ პოლიტიკასთან მოგ საქმე, ისევ ორმა პარტიამ ითამაშა, ორივე დასუსტა ამ პროცესში პირველ კითხვასო დაუკვა. დიახ, კი ბატონო, რამდენიმე წუთი კიდევ დაგვჭირდა შევაღოთ რეკლამის შემდეგ და შევაჯამებ ჩვენ საუბარს. ბრუნდით პირდაპირ ეთერში, საუბრობთ ბათუმში განვითარებულ მოვლენებზე და შევაჯამებთ ჩვენს საუბარს. ვისაუბრეთ მიზეზებზე, საბაბებზე, რამაც შეიძლება ასეთ პროცესებს სათავე დაუდოს, მაგრამ ახლა როდესაც გადაიარა ამ თულმა დღეებმა, საინტერესოა რა გაგრძელება ექნება ამ ყველაფერს. შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ის არ აპირებს პოლიციის ხელმძღვანელის შეცვლას ადგილზე. ეს პრობლემები, რაც ამოვიდა ზედაპირზე, უბრალოდ დაკონსერვდა თუ საჭიროა უფრო ღრმა ანალიზი და სხვანაირი გადაწყვეტა ამ საკითხების? მართალი გითხრათ, მე დიდი იმედებით არ ვარ გამშველული, ეს ხელისუფლება ამ პროცესს დაასრულებს სწორად, მაგრამ რაც აუცილებლად გასაკეთებელია, პირველ რიგში არის ყველა იმ შეკითხვაზე პასუხის გაცემა, რაც დაისვა ამ ორი დღის მანძილზე. ვინ იყო ინსპირატორი, რა მოხდა სინამდვილეში, ვისი ორგანიზებით მოხდა ეს ყველაფერი და ის ადამიანები, ვინც პირდაპირ ეთერში სახეებით ჩანს და ხედავთ, კი ზოგი ძალიან ახალგაზრდა და მე თინეიჯერებიც იყვნენ, ეს ადამიანები უნდა დაისაჯონ აუცილებლად. დაუსჯელობის სინდრომი კიდევ უფრო დიდი საფრთხეა ამ პროცესში, თუ მაჩვენებთ, თუ ყველა დაინახოს, რომ ასეთი დანაშაულების შემდეგ არავინ არ არის დასჯილი, ბუნებრივია გაძაფრებს ეჭვს, რომ სწორედ რომ ორგანიზებული იყო და მფარველობდა ამ ჯგუფს ვიღაც და ისინი არ დაისაჯენ, და კიდევ უფრო შეამცირებს ისედაც ყოველდღიურ რეჟიმში შემცირებულ ნდობას ხელისუფლების და საგამოძიებო სისტემის მიმართ. მეორე მხრივ პრობლემები, რომლებიც ზედაპირზე ამოვიდა, რომელიც გამოიყენა ორგანიზატორებმა, მაგრამ არსებობს ადგილზე, ეს არის კომუნიკაციის პრობლემა და დიალოგის არ ქონა ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ცენტრალური ხელისუფლებასთან, რეგიონულ ხელისუფლებასთან, თვითმმართველობასთან. და ამაზეც ხელისუფლებას ძალიან ბევრი რა აქვს გასაკეთებელი. თვითმმართველობა, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი დემოკრატიული პროცესის, რასაც რესპუბლიკელებს გაუჩერებლად ლაპარაკობთ კოალიციაში ყოფნის დროსაც და რაიმე თუ გაკეთდა ფიქრობ, ჩვენ ძალიან დიდი წვლილია, მაგრამ ბევრი ვერ შევძელით. ამ მიმართულებით ხელისუფლება როგორც ჩანს არაპირებს უფრო დემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას, აპარაკი იყო გაფართოებაზე, უფლებამოსილებების, დიალოგის საშუალებებზე, ადამიანების ჩართულობაზე ყველა ამ პროცესში. ეს ყველა პრობლემა პირდაპირ უკავშირდება ამ დამოკიდებულებების გაქარწყლებას, რითაც თამაშობენ, ხშირად იყენებენ უფრო სწორად ძალიან ცუდად პოლიტიკური პარტიებიც, მათ შორის ინდივიდებიც და სპეცსამსახურები განსაკუთრებით. ეს პროცესი ახლა რომ სწორად დასრულდეს, მე არ ფიქრობ, რომ ეს პროცესი არის დასრულებული. არის პირველ რიგში გამოძიება საჭირო, მაგრამ ისეთი საკითხები არ გამოუძიებია ჩვენს ხელისუფლებას, რომ ძალიან მიჭირს მქონდეს იმედი, რომ ეს რთული
кейси, ასე თქვა, გამოძებული იქნება. Პირველ რიგში გამოძიება, დიალოგი, რომელიც აუცილებელია რომ არსებობდეს ადგილზე და საზოგადოებისთვის ყველა კითხვაზე პასუხის გასაცემა, თითის გაშვერა, რომელიც პოლიტიკური ძალის მიმართულებით აღარ მუშაობს. Да и საფრთხეც არის, საშიშიც არის, ასე ვთქვი. ჩვენ ამას გარკვეულწილად შევეხეთ, მაგრამ მინდა ასე ვთქვი, მოუყაროთ თავი ამ ყველაფერს, აი თქვენ სპეცსამსახურები ახსენეთ, რომელთა შესაძლოა გამოიყენონ რაღაც განწყობები და სიტუაცია, რაღაც თუნდაც დეзинფორმაციამ იმუშავოს გარკვეულ მონაკვეთში დროის ხომ. Რა არის ეს განწყობები, რაც არის სახიფათო და რაც შეიძლება ითამაშოს? Swam. Rats mowisminet metodebi 90-iani tslebis da klinobit formit mimoxseneba adgilobrevi mosakhleobis tatrebis sakheli rom ajarash mol dajarlebunda iqon es aris is sentimentebi razebs rats ar mushaobs tu amas რაცა სპეციალური დრო არ დაეთმო, არ ამ მიმართულების სპეციალურად არ მუშაობა სპეცსამსახურებმა, მათ დრო ჯაჭირდათ. ეს არ იყო იმ დღის ნათქვამი ფრაზა, როგორც თავიდან თქვი, ინციდენტის დროს თქვა ეს პოლიციელმაო, ეს იყო რამდენიმე მოწმის ნათქვამი, მაგრამ ეს იმ დროს ნათქვამი არ იყო. გაცილებით ადრე 15-20 დღით ადრე ეს კამპანია იყო დაწყებული და ჩვენ თათრებს გვეძახიან. ანუ ამ კამპანიის აგორებას, ადამიანების დაჯერებას, ადამიანების ემოციებზე თამას ძალიან ბევრი დრო ჭირდება. ეს იმას ადასტურებს, რომ ეს განწყობა არ არის ბათუმში და ეს ჩანდა ასევე აქციის მონაწილეების, ვინც ამას ამბობდა. იქ არ იყვნენ ბათუმელები, იქ არ იყვნენ ადამიანები, ვისაც შესაძლოა ეს განწყობები ჰქონდეს, ეს იყვნენ ადამიანები, ვის მართეს სპეცსამსახურებმა, თუ სხვადასხვა ჯგუფებმა და ვისაც დავალება ჰქონდათ, შეუძლებელი იყო აქციის, ანუ დაჯერებების გამო წუთებში შეკრებილ მოსახლეობაში პირველი განცდაყოფილიყო, რომ აჭარა აჭარლებს და ესე იგი არ გვინდა არააჭარელი პატრულის უფროსი, ვინიც ის ხოლმე პატრულის უფროსი ვინ არის ან არ არის ასე უცებ მოსახლეობაში, ხო? ეს ნიშნავს, რომ ეს იყო კარგად დაგეგმილი, მაგრამ ეს არ იმუშავებს. ხელისუფლებამ უნდა იცოდეს, რომ ეს არის სახიფათო იმ თვალსაზრისით, რომ ეს შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერმა დაინტერესებულმა მხარემ, მათ შორის იმ ხარემ, რომელიც ელოდება ამ ტიპის დაპირისპირებას და ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი მაგალითები, ამისი ისტორია ვიცი დაჭერაში რაც ვითარდებოდა, რუსეთმა შეიძლება ნებისმიერ დროს ესეთი დაპირისპირება გამოიყენოს და ხელისუფლებამ უნდა გაიაზროს, ეს არის ძალიან სახიფათო ჩვენი ქვეყნისთვის და არ შეიძლება ამ მეთოდებით, ისე 90-იანი წლების მეთოდებით ისარგებლოს ხელისუფლება, რომელსაც პრეტენზია აქვს ევროატლანტიკური მიმართულებით, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ ევროპისკენ მივდივართ, ევროპის ნაწილი ვართ, ევროპული ოჯახის წევრები ვართ, ჩვენ გვჭირდება ძლიერი თვითმმართველობები, ეს არის პრობლემა აჭარაში. უნდა გავსვათ ხაზი, ჩვენ გვჭირდება თავისი საქმით დაკავებული სპეცსამსახური და არა პოლიტიკით დაკავებული სპეცსამსახური და ხელისუფლება, რომელიც მოსახლეობას ელაპარაკება ისე, როგორც მას ეკადრება და არა რაც გვესმის, რომ თურმე ის იმდენად სუსტია, რომ რომელიმე ოპოზიციურ პარტიას შეუძლია ძირი გამოუთხაროს სახელმწიფოს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ხათუნა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი დღევანდელი ეთერი, ამით დასრულებულია.